მარეგულირებლის წესები ზოგადად ცოტა რთული დასამახსოვრებელია, ამიტომ ამ წესების სწავლა აუცილებელია ზეპირად. ეს არის მარეგულირებლის პირველი პოზიცია. Და რაც შეეხება ურელსო სატრანსპორტო საშუალებებს, ჯერ განვიხილოთ ურელსო სატრანსპორტო საშუალებები როგორ მოძრაობენ მარეგულირებლის შემთხვევაში. ურელსო სატრანსპორტო საშუალებები ამ პოზიციაზე მკერდის და ზურგის მხრიდან ჩერდებიან, ანუ მარეგულირებლის მკერდისა და ზურგის მხრიდან ამ პოზიციაზე მოძრაობა აკრძალულია. იგივეს ნიშნავს ჩამოშვებული ხელები. განზე გაშლილი და ჩამოშვებული ხელები აბსოლუტურად ერთი და იგივეს ნიშნავს, ანუ მარეგულირებლის ამ პოზიციაზე ზურგისა და მკერდის მხრიდან, კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, მოძრაობა აკრძალულია. მარჯვენა და მარცხენა გვერდების მხრიდან ურელსო სატრანსპორტო საშუალებები მოძრაობენ მხოლოდ პირდაპირ და მარჯვნივ. ნებისმიერი მხრიდან, ორივე გვერდის მხრიდან ურელსო სატრანსპორტო საშუალებები მოძრაობენ მხოლოდ პირდაპირ და მარჯვნივ. ეხლა განვიხილოთ მეორე პოზიცია. მარეგულირების ამ პოზიციაზე, როდესაც მას მარჯვენა ხელი აქვს წინ გაწვდილი, ზურგის მხრიდან მოძრაობა აკრძალულია და ასევე მარჯვენა გვერდის მხრიდან მოძრაობა აკრძალულია. კერდის მხრიდან ყველა მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ, ხოლო მარცხენა გვერდის მხრიდან მოძრაობთ ნებისმიერი მიმართულებით. შეგვიძლია მარჯვნივ მოხვევა, პირდაპირ მოძრაობა, მარცხნივ მოხვევა და ასევე მობრუნება. ანუ მარცხენა გვერდის მხრიდან ურელსო სატრანსპორტო საშუალებები მოძრაობენ ნებისმიერი მიმართულებით. ეს არის მარეგულირებლის მესამე პოზიცია, როდესაც ნებისმიერი მხრიდან ყველა ჩერდება. ზურგის მხრიდანაც, მკერდის მხრიდანაც, მარჯვენა და მარცხენა გვერდების მხრიდანაც არავის არ აქვს მოძრაობის უფლება, ანუ ყველას ეკრძალება მოძრაობა მარეგულირებლის ამ პოზიციაზე. რაც შეეხება ტრამვაის. ტრამვაი მარჯვენა და მარცხენა გვერდების მხრიდან მოძრაობს მხოლოდ პირდაპირ. ხოლო ზურგისა და მკერდის მხრიდან ტრამვაის მოძრაობაც აკრძალულია, ისევე როგორც ურელსო სატრანსპორტო საშუალებების. ანუ მარჯვენა და მარცხენა გვერდების მხრიდან ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ პირდაპირ, ხოლო ურელსო სატრანსპორტო საშუალებები პირდაპირ და მარჯვნივ. ზურგისა და მკერდის მხრიდან მოძრაობა აკრძალულია ყველასათვის. რაც შეეხება ტრამვაის მოძრაობას მარცხენა გვერდის მხრიდან, მარცხენა გვერდის მხრიდან ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ მარცხნივ ამ პოზიციაზე. კერდის მხრიდან ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ. ხოლო ზურგის მხრიდან და მარჯვენა გვერდის მხრიდან მოძრაობა აკრძალულია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ზურგისა და მკერდის მხრიდან მოძრაობა აკრძალულია. უფრო სწორედ, ზურგისა და მარჯვენა გვერდის მხრიდან ამ პოზიციაზე მოძრაობა აკრძალულია, ხოლო მკერდის მხრიდან ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ და მარცხენა გვერდის მხრიდან ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ მარცხნივ.